არა, თერგდომილი. ხუთი. უყურე ბიჭო ჩემთან კანადში და თვითონ რა გახდა. ორი გოლი მივახტე, სამი გოლი, ორი გოლი და რა თქვა ბიჭო იმას. მერე გაგახსენდათ იმის რა ქვია რა. კვლავ თვითონ. მაი შენი და მიულე რა ეს ამბავი წმოსი არ იყო. პენალი არ დადვა, სისხლილია ბიჭო. შენ რომ გათვლებს აკეთებდი და მიულე რა ახმელი ასე ჩანიშნავდა ციფრებს. რას უყურებ? ყალიბი ხატულია. მართლა იალაღი ვის გასრებული ქონდა? გასრებული ქონდა და უკნიდან უკნის. ასე პოზიციურად უკვე წინ იყო, კაროჩე, იმას იყო იყო და უკნიდან ხელი გააგო. ყურადღებით დაიყვანეთ ე! ნელა ნახა გასაგების იყო. არა, პენალს რო დადებდა, არ გააგდებდა. რა შეიძლება? ვინ არ ესე რომ საი სერბია. აი ეს კომისარია შვიდი ახლოს არის. სტანდარტს თუ მაგრად ურტევს ესე სრულად გავს. აა ჯარიმები კარგად. ადრე ჯარიმები ტაიგულები გაქონდა, მაგრამ ხუთი წელია აგ სულაც. აი 13? ხო. მინდიჩი იყო სამი წუთი. ერთი დავება, ერთი დავება. ჯერ ერთი. ბიჭო, ერთი ბიჭო, ერთი ხო არ გააცნო. სამი წუთი. რა ამბავია? ფუფ. მეორების ომია რა. რა. პენალები თამამი არ დანიშნა. არა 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 არა. 20-იანია. ნუ ნახოთ მე. პენალი იყო ეს ბატონო ნახავ. იგის და პოზიციურად წინ იყო და ხელი არა, ორი ხელი წინ არის. ხო. რა ჭირს ბიჭო, რა იყო? ეხლა ადგებობ წინ. ირაკლი, უთხარი რაც ხარ ბიჭო. პენალი იყო, დროს უთხარ. რაღაც ხარ ელაპარაკე მანქანე. ნუ შემომიყვა შიგნით. უმწყირე, უმწყირე. ერთი მსაჯისა ფეხი გიმატდა რა. ახლოს ხარ შენ. აი გინდა რა. შეცდება. ოპა, ოპა. აი ჯარიმა. ე ჩააწოდე, და გაატანე. სულა ჩააწოდე, სულა. სულა. ჩაატანეთ გასართობს. ჩაახვიე რა. მიდი ნახა რა. მე კაი. ამას რატო არ უსვამენ წინ ეშინიათ რა. აი მართლა ხელა აქვს შენ რომ წაარტყას თავი. ხო. ვანო მოდი მეკარის წინ შეიძბინე ეს შენ. არაფერი იმედია თოლა. ხო, იმედია ეშინია. არა გულიანი ბიჭია. ხო, ჯამაია ბიჭო. ჯამაია დატიოს და იგი. ბიჭო ბიჭო. ბიჭო. რა დაარტყა ბიჭო, ნაცვლად. ე თქვენი ტერაბია. არა ერთი ყურად მიბართა თუ რა. არა, არა, ჯარიმება ხო და არა, არა. მომენტიდან გამომდინარე მიხარი და ხო დავედი და ის თუ პენალი არ იყო ის ცოტა მიხარი. დრო! მე არ გვინდა ხა. მართლა. ოი. დაი ეგ გეჩიტა რა ქვია რაღაც მხარებს რო იგინება. რო იგინება და იგი ისე გეიჩიტა. ქალების მოგე რო გადევიდე. დავაი, დავაი, იგი მაღალი რო ვარ, იგი კი აი ერთი ჯოჯოხეთს ერთი მაშხალა არ გდავა და იგი აი, იქ ეს. კახელია თუ ქართლი. ეროზაშვილი. ეროზაშვილი. ვიცი, ისი იყო რო ჩემი. ჩამოვიდა კი? ჩამოსულა. ჩვენ ხაშურში წავედით ხო? მე მგონი წაგებული ვარ. ხო. ჩაცმით არ თუ მათგანი გააკეთა და მოხდა. არ გამწარები, რაც არაფერ. იქით არ დაждდა არ რამდენი რომელი. მე უაზრო კომენტარებს ისვიან. ნახა ისე ასე ჯერ არ მეჯერ ფეხბურთელებს შორეწმობას აყენებენ რამხეჯერ. არა, იქ ძალიან ესეთი ისა. მიდელობა შეიძლება, მაგრამ ფეხბურთს არ ცოდნა, ფეხბურთის არ ცოდნა ერთი, მაგრამ ფეხბურთელს ახლა არ უნდა ეუზრდელო, ხო? ხო. აგინე ამას ადრე წინა იმაში წელს არ თან ასაკოვანი სამართლიანი კაცი არის. ხო. აგინე გაჩერდი. იმის ამბავს ვუხდენ. მოხვიდე, რომ ეგ არის რა. ყველა იმის ოქრს აგროვებს. ყველა თამაშის. ხო, რაღაცა ჩართული არ არის. რაც უნდა რო გინება, ბიჭო საჯის რა. აგინე და 10 წუთი აგინა და რატო აგინებდი და რა ვუთხარი რა. რაფერი არ მაგინება ფეხით მისცა ბურთი. ფეხის რომელი ნაწილით მისცა ბურთი მეტი ვუთხარი და მუხლითო. მე იცი მეთქი რომ მუხლით არ იქნება ფეხით და ოი აი არ ვიცოდი ბიჭო. ია ბიჭო, უნდა იცოდე მე ვუთხარი რა ვიცი ახლა მოდის იგი თუ გინდა რა ქვია შევაკრე იყო. გახსოვს სული და იგი რო იყო ოჩიპე ხაი ჩუქურთმები შიფერი რო გაღიდნენ და გააყვნენ გულს. ბაგენი ბიჭო. მთელი ცოცხალია იურაი. კუზბაში და მეხადა. აგე რა. კუზბაში რაღაცა მოსნეულს რო ყიდა იქ პატარა კაცი რა ქვია და ამას არ ვიცი. კუზბაში გავამეცხადა. მაგას ეგ ვუთხარი კარგია ჩემს ცხრილი არ მივიდა ეგეთ მხარეს. აფციაურს ბარათაშვილს და იმას რა ქვია აგინებენ ჩვენ ვართო იქონებენ იგი თქვენი დედა უთხ მათ აგინებენ. არა ჯერ რა წესია ახლა აგინებ ჩახვალ მერე იქან იქ უნდა გაგინოს რა რატო იგია. აუ ბიჭო ქუთაისი. ძალიან პატარა კაცობია. ქუთაისი მაგიტომ მეზარება ხალხი მოდიან. არა ბიჭო საგინებლად მოდიან სტადიონზე ხალხი რა რომ ახალ ქუთაისი თვითონ ფეხბურთელებიც ქუთაისლები იყვნენ ახლა ბაზაზე რო გვიწერდა ერთად. აუ უზრდელები ხო. ერთმანეთს რაფერ აგინებენ. იმიტომ არ გულშემატკივარი ფეხბურთელები. აქ რო იყო ერთი ადრე რამდენი წლის წინ რაღაც მახსოვს. ისა ტობე და დინამოს თამაში თასი იყო თუ რა. მოვიგო ეს თემა ძალიან გრიალი ყველაფერი. მთელი გუნდი არ ყოფილა. ერთი მე პატომი არაფერ არ მინდა შე. ხოთში ვდივართ ლოჟაში რა. ხო. მაშინ დინამოსი ვიყავი და გოლი თამაშობდა ბიჭო გოლი. 100 შვილამდე იყო ეგენი რა. ბიჭო დამთავრდა თამაში და რა თქმა უნდა ხოლმე დაიწყო გინებას ფეხბურთელების და მახსოვს იგი რაღაც ეწყო ეგ ნომრების იგი პირიშე. ბიჭო აი მაკაკას არ გამოახტა გოლები ამ იმას სეტყას. რო ვერ დაამტვრიე, მერე ეიღებ ბიჭო აი ფიში თამაში და ყველა გოლს ტრიბუნები ჩემ ბიჭო. ხმა არ ყოფილა ფოთელებში და რა რაფერ გეისუსები ხო. რა ვიცი, გადმოცულ რომ მოკლავდნენ ეგ მაშინ. მე 15 კაცი იყო დროს ხარ. მე ვარ ისტორიული მატჩის მომცემ. ობე. დინამო თბილისი კოთისკოლხეთი. ძოძოშვილი რო სცემეს მაშინ. თუ რა ფერ განახეს. ძოძოშვილი გეიფინეს მე ვიყავი იურაი პარკმახერი. ძუგუ ხო და ლიტერატო. ჩემი ადირაცაში ხალხმა გალახა? ა? ხალხმა გალახა. ხალხმა ესია ფოთლებმა ბიჭო მოკლეს რო შემოხეული ქონდა ყველაფერი. რა, გილიგაშვილი იყო კომისარი. ხო და გამოვაპარე გილიგაშვილი ჩემი მანქანით წამოიყვანე. ხო და ჩამოიყვანე ლაჩხუთში მოვიღე მატარებლის ბილეთი. ნუ სად ადრე არ უთხრა? სად? ვის არ უთხრეს, მე მოკლეს ყველა რაფერ ცემეს ისე ხალხი. ხო და გავაცილე მე იმიდან ლაჩხუთიდან. გილიგაშვილი? გილიგაშვილი და ჯორჯიაში შორის. აი რო ის ყოფილა კომისარი თუ იყავი. ხო და მერე ლაჩხუთზე დაჭირდა რაცხას და რო უთხარი არ რაცხა და არ მახსოვსო მითხრა. არ დაამახსოვრდა. ოპა. გაგვაჟდა ბიჭო ცხადია. აი არის. მაგრამ დახმარება უნდა ახლა. უნდა და მე ბოჭა მეხვე და არ უთხრა არაფერი ბიჭო მერე ისე მეწყინა მაგის დედა რაფერ უნდა და გავახსენეს კაც ბიჭო კაცის პატივისცემა აფერ დღეში იყო. გურული და იქ თამაშობდა მაშინ. თუ არაძე იყო კაპიტანი საწყაროს არა. გილიგაშვილი კომისარი იყო მაშინ? ხო, ბიჭო, გილიგაშვილი კომისარი იყო. გილიგაშვილმა ადრე დაამთავრა. ძალიან ადრე დაამთავრა. ეს თამაში ეზარება. გაჩერდა ხო რა. ჩადო რა! არა ბიჭო, არა, რა არის ეს? ახლოს მივიწიოთ მათ, მივიწიოთ! ესე, კარგად, აქვე გავარკვიოთ, გოგი! გავარკვიოთ! უკან არის აუტი სწორია. ო, თამაში იძაბება, მაგრამ მეორე ტაიმში გაცვივა კარგად. მეორე ტაიმი მერე აქეთაა ჩვენი კარები და იმ ზე თუ ის მკვდალია თვალებში. ხო. კარგია ბიჭო, ბიჭო სამი ხარ ბიჭო. დროზე თუ მიცემ მეორეა. მოთხოვე. ოუჩ. მიდი ვანისკა, მიდი ერთ გამახარე. რაფერ არ მიყვარს კაცი რომ გარბის და ტეფს რო დააკარგი რა. ცოტა უკან რომ ისწრებ მას. რას იგონებთ ბიჭო, ე? გაჩა, უნდა უყურე. ახლა მეოთხეზე ვარ, ხო ბოჩა? ხო. სტაფონი, ნუ სამითაც წავარგეთ ბიჭო. ვისთან? ალგეთს? ხო. ალგეთს მესამეზე. წინ არიან გოშა? ერთი ქულით ხო. ახლა უკვე ჩვენ ვართ ორი ქულით წინ. საკუთარ მე ხო უსწრებ თამაშს? კი. უსწრებენ აბა რა არის. და მერე მეორეზე ვჯდებით რა, იბერია და მეორეზე ხო? არა მერე რთული ტურები გვაქვს ხო? გასვლები. ხო. მიწყობილია გასვლები? უბრალოდ ორი დაცვა არ გონია. არა, ბურთი არა არის ბაკა. არა ბიჭო, არა. ცოტა არ ყო, ლადეს, მასე რა გარტყას. ხო, რა თქმა უნდა ბურთს. აიმე! მომცა მიე. ახლა იქეთ მიცა. არა უშავს, არა უშავს. ესე იგი, ამის მერე ვთამაშობთ. არა, სწრაფია ეს ვინმე. ბიჭო, არა, ბიჭო, ბიჭო. მაქვასავითაა. ზანაში ვთამაშობთ. მერე სახლში არ გეცვეთ. არ ვერ წაგაზა მაგრამ გაბრაზდა ვერ წაგაზა გაპრინდა და მე მსო მაგარი ტყვიანი საიდან წაგატანა? არა ბიჭო, რატო ჩქარობ ბიჭო? მაგარი წვიმა დაიწყო. რავი, ის მე რაიმე იქ ჩუქნიან. ბიჭო, ბურთი არ დაგარტყოთ, ე! რაზო თუა ცოცხალი ივანე? გინჯარაზე. არ არსად არ მინახავს მე ბოლო ხანებში. სადაური იყო ზორა? თბილისელი იყო, ვერძისელი იყო. ვერძისი? კაი კაცი. ზედა იმან მუცულიძის მუცულის დასაცლელს რომ ვერძისი. ერთი იმაში რა ქვია? რიჟას კი ვნახულობდი ზესტაფონს იმაში. ცხონებული ჭაპიი შევხვდა. ჭაპიამ დამირეკა. რუსთავში, რუსთავში, რიჟა რო რიჟა. თბილისში ვიდიოდი მეათე ჭაპია. ხო იცი რიჟა? გოგუაძე. ხო. გოგუაძე რიჟა არ იყო? ასე. ხო, ლევანა. ფეხები რომ მქონდა ასე მოკაბლო. ხო და ჭაპიამ და მე თბილისში ვაპირებდი წასვლას და ანზორა მოდის მოსკოვიდან. დავხვდით სოვტრედიაში. ხო წევედით თბილისში ერთად ვაგონ-რესტორანში დათრენაკები იმის დედა ვადირე. ცირკები იყო რა. მაგამ და ჩვენთან იყო კიდე ერთი შელია იმ მაგამ. ხო, შელია ქუთაისელი, ხო, ეზო, ეზო. მაგენმა იჩხუბეს ბიჭო თავი კინაღამ გადაჭრა შელიას ასე გადაჭრა. ის სასადილოში დიდი პურის დანა იყო იმით. აი. აზორა? შელიასა მე მეგობრობდი ძალიან ქუთაისში რო ვიყავი. ჯიჯური იყო. შელია ფიზიკურად ძლიერი იყო რა. იგიც უბედური იყო, აი არაფერს არ დათმობდა ჯერ. დუდა ტუზი კაი, თვითონ რა კაი იყენი. დუდა კაი ტიპი იყო წა. სერგეი დუდა. აქ ხო იყო ჩამოსული? დუდა იყო? დუდა არ იყო ჩამოსული. დუდა არ იყო. დუდა, ტუზი კაი იყო. ტუზი კაი იყო. აზორ, პასი მოდის. ტუზი კაი შეცვლილი იყო სახეზე, მაგრამ როდი გააღო პირი იმ წუთში ვიცანი. ხო რა? პირის გაღებით ვიცანი. ხო. ბორძიკობდა. ასე იწყება. ისა ცოდავს იმ ფეხი, ერთ ფეხი მოჭრილი ქონდა, მეორეს ველოდებიო მოჭრას. აკოფიანი? აა, აკოფიანი ხო. საცოდა. თუ რა ისტრი გრძელი იყო. ჯახაია, მოთხოვე! აკოფიანს ხშირად ვნახულობდი მთელი ამ დროის განმავლობაში. ქარელში გევლი აფთიაქი ქონდა და. მე მერასევნე ენით ასე მე კი? მაგარი იყო. მაგარი იყო. გვიანი მოთამაშე და ხობელი, აუ. ვინ? მთელი ხობი გიждდება რომ თევზაზე ნუ. რომ თევზაზე? რომ დავდივარ ხობში და რომ ახსენე აუ მაგარი. ხელი უძლევდა სამჯერ უღავი რომ მოკლეს ცოდავს. დაჟე 40-ზე ვიყავ, 40-ზე დამიძრახე. რა დაიბრძა ბიჭო? გულიც ამ მაშინ მას ტაქსში. ვერ ვარო კარგად, აწუხებდა რაღაც. აწუხებდა რა. რაღაცა ვალებშიც იყო რაც. რატო? რატო მე არ ი უნდა მოხვედროთ ახლა მსაჯ თავზე. ბაგლანა კი აქ თბილისშია. ბაკლანაი არ იყო ოპერაცია ქონდა ახალგაკეთებული მაშინ. რისი? პროსტატის. აა, კაი ეს პროსტატი. კოპალა მაგი არ იგიხ მე მაგი. არა. ბაკლანა წი, წი. ებანოიძე. ებანოიძეს. კაცი გულს აღარ უჯერდა პირველ ლიგაში მაგარი კაები ქონდა. პირველ ლიგაში მაგარი კაი გუნდი ქონდა, კაი გუნდი. კობალა ვაფშე პროფესორი იყო, პირველი ლიგის პელე იყო კობალა. კობალა იყო. არ დაუგავასაჩი. კობალა ჯერ ამ პრიჯო ქონდა ტექნიკა რა ვიცი, პასები, რავი, რა. კობალას ძალიან მაგარი იყო სიცოდავე და რაფერი. ერთი ფოთიდან გადმოიყვანეს მიქაია იყო. ხო. სულ რამდენიმე თამაშიზე საშინდი იყო. ლვოვში მაგარი ბურთი კობალა. ლვოვში ფეხი გადატეხეს სასწაულად. მოტეხე? მოტყდა რა ფეხი სტიჭკაში გუყარა ვიღაცა და ბიჭო არ იქნა სასწრაფოს გამოყვანა იმის. ხელში აყვანილი დედა რაფერი იმიტილოდა. დავამთავრე ყველაფერი ყვიღოდა რა. ახალგაზრდა იყო? ახალგაზრდა იყო. არ უნდოდა მოსვლა განწყუთში. ფოთელი იყო და არ უნდოდა არაფერი. ევრგრაფი დურეგა იქანი აღმასკომში და დაავალეს და წამევიდა. ხო და რა ვიცი გაგიზრდებოდა. მამედ получил жёлтый. მამედა მაგი თუ უგია? არა, მაგი გაჯიევია. ვასი რა დღეს ამხელა ვას. ო, ვასი კალაბოგივითა. იზარ დარჩა, რა ვიცი, იყო მოსული და სულ დარჩა რა დარჩა. იცადა. კაი ხანი იყო რა და. აი ბიჭო, რა გენიეს და ვის ბიჭო. ალეკო ციცაძის და იმას ვიცი, თავადი რომ ლაშქუთელი ისე იგი. ალეკო ციცაძე. მის დღეში რო მოსულა. აი, რაზე აძლევ ბიჭო, რაზე? ისია პროფესორი იყო ეს. ლაშქუთელი წარმოშობით. ვინ? ალეკო ციცაძე. ხო. ალეკო ციცაძე, ბადრიჭილოსანი, კარ. რომელი ბა აგი? ნინო? ხო, ნინო ხო. აი რა სხვა. ბადრიას იმდენი საქმე აქვს ლანჩხუთიზე გაკეთებული და ეს ყველაზე გაჭირვებული პერიოდი და ასე არ გაგიჩქარებ იცი, მთელა ფული აქვს ჩავ. არ გვინდა მაგი ბიჭო ჯარიმა იყო. მე წაქცეული იყო. გასაგდები იყო ბიჭო. იგი წაიქცეს ბიჭო. წაქცეული იყო და გააგდებდნენ. ისეთი ვერა მის ფოტოზე. ბიჭო, მე ვფიქრე პირდაპირ რა გახდა მეთქი. არა იყო საერთოდ. ჯეკი არ მინდა, ჯეკი. არ მინდა. ხარ დაცვა ესე ვაცინოლა? ხო. მაგებო ვერ ისწავლებ საჯარო. წაქცეული იყო ბიჭო უნდა სულ. შენც უნდა მიცესო რა. წინა თამაში ამ რიჟიკა ქალმა გააფუჭა. ჰა? წინა თამაში ერთი. რიჟიკა ქალმა იმფერის სულელები. ბიჭო ამასთან გასვლა გვიქნება მერე მიცემს, მიცემს, ხო მიცემს. კიდევ უთამაშ. ვის ვიცი 25? 25. 25 მისცა, ხო? ხო. ოთხი ყვითელი გვაქვს უკვე. ბიჭო გაჯია. გამოდი ჩემიდან, გამოდი! შოთი გამოვიყვანე დღეს? ჰა? შოთი გამოვიყვანე დღეს? ჩამოვიდა გუშინ. რატო მაგას გეუბნები? გუშინ. გუშინ თუ გუშინ? გუშინ ჩამოვიდა. გუშინ იქნებ ხო დარჩა მე პირველად კვალი არ ხო თამაში? ხო. მგონი გასვლა თუ სად? მგონი სახლში გაგრასა. მე ვერ არიან ვაფშე. მაგარი მყარი არ მოგია. არა, შევუცურე და. დაბალი შევუცურე, ბიჭო, რაც უნდა იცი. აი მენა კუშკი შალიკაშვილი. შალი კი არა. ჯურა! ჯურა! ბიჭო, ე! იცის. მომე, მომე. დინო შენია, დინო! ჩვენია, თავიდან შენ ნახევარზე თან შეცვლა. დოქტორ. ჩვენც 11 შარვაც. 8-ზე დამოვიდეს. ბიჭო, ე! აგა! ლუჩა, არის ჯერ დრო 27 წუთი. ყურადღება, გურია შემადგენლობაში იცვლება ვანო შარვაძის ნომერი 11-ის ნაცვლად 21 ნომრით თამაშობს თამაზ შალიკაშვილი. ყურადღება, მოისმინეთ დღევანდელ შეხვედრაში მონაწილე გუნდების ლანჩხუთის გურიასა და ძალენჯიხის გურის შემადგენლობა. გურია ფორმა თეთრი მაისურები. ნომერი 12 თორნიკე ხოფერია, ნომერი 24 ლევან ვარდიაშვილი, ნომერი 33 ლაშა ხაჭაპურიძე, ნომერი 3 ლაშა ჭრამაია, ნომერი 13 ალექსანდრე სულაძე, ნომერი 6 ვაჟა შანიძე, ნომერი 25 ანდრი ზაქარაშვილი, ნომერი 15 ვანო წილოსანი, ნომერი 20 დავით გოგიჩაიშვილი, ნომერი 11 ვანო შარვაძე, ნომერი 22 თეიმურაზ შარაშენიძე, გუნდის თავი, ნომერი 1 ირაკლი ხვედელიძე, ნომერი 4 ნიკა კოკაია, ნომერი 5 თეიმურაზ ლომაძე, ნომერი 19 დავით კერხანოჩიევი, ნომერი 21 თამაზ შალიკაშვილი, ნომერი 26 საბა ტუსკია, ნომერი 28 თორნიკე კუგულაძე, მთავარი მწვრთნელი თეიმურაზ ლორია. სკური ფორმა ლურჯი მაისურები. ნომერი 1 ანზორ ფერაძე, ნომერი 7 შოთა ანდრიაძე, ნომერი 9 დავით მიშველიძე, ნომერი 20 სანდრო სათირიშვილი, ნომერი 30 ელგუჯა ჩახაია, ნომერი 10 ილია მიკავა, ნომერი 8 ბექა კაკაჩია, გუნდის თავი, ნომერი 14 სლავა პაპავა, ნომერი 11 ზურაბ კვაჭახია, ნომერი 4 რაულ გაჯიევი, ნომერი 5 ალჰან მამედოვი, ნომერი 12 ტატო ჭკვანავა, ნომერი 17 რუსლან ჯონჯარია, ნომერი 18 გიორგი ჩაჩიბაია, მთავარი მწვრთნელი მალხაზ ღონღაძე, თამაზ მეოთხე კატეგორიის არბიტრი ზურაბ ვაშაღმაძე, ქუთაისი, მეოთხე კატეგორიის ასისტენტი ვიკა სახურია, ხობი, მეხუთე კატეგორიის ასისტენტი გიორგი. გიტ მარხვაშვილი, გურჯაანი. მეხუთე კატეგორიის არბიტრი გოჩა კუპრინი, ბათუმი. ბიჭო, გაგმით არა? გაგმით. გავახსნე. იყო რამე მომენტი, ეგ უნდა. აი რომელ ადგილზეა ეგენი? ჩვენზე წინა ერთ საფეხბურთო ეს არა. ეს არა. მე პირველზე გადავდივართ. ხო მივიდნენ? მე ვიგეთ. აა, რაცი ხო. ხო, იგენ თუ მე იგენ, იგენი გადადიან. ისე გარი. ჩვენები მეორე ტაიმში მეიკოჭლებენ მაგას. ჩვენ ახლა მოუმატო უნდა აი რა. უნდა მოუმატონ რა. თუ მომატებენ. ბანანა ვარჯიში თუ დაიწყო. დაიწყო ისე დამოუკიდებლად გუნდთან ერთად. სირბილი დაიწყო. კი აბა, გუნდთან ბოჩი გუნდთან ერთად ივარჯიშე. მოტეხილი მქონდა ხელი თუ რა. აბა რა, ნავისებური იმის მოტეხილობა ქონდა ძვალის. ყველაზე მოწამე რაც გადაჭირდა. თვითონ დაეცაზე? თვითონ დაეცა, ხო და მერე ნაკრების ვარჯიშზე მეორეჯერ დაეცა და მეორეჯერ კიდევ მოტყდა იმ ადგილას. არასწორი შეხვედრა ქონდა. ოთხი ახლა მაინც კარგად მოკეტე. ე იმა ბოლდებზე უყვანენ და 20 საათი ნახევარი იყო ოპერაცია. თბილისში მაგის მტევნის ქირურგი არის საქართველოში ორი. ერთი არის ზაქრაძე, ხო და მეორე არის რაც ხარ რუსული გვარია. აგი ორი არის საქართველოში ვაფშე. სხვა არა არ კიდევ სხვა სხვა მე მოტეხილობა ნუ არის ყველაზე რთული, ერთ-ერთი ყველაზე რთული ის რა. იმიტომ აქანი არის დაწყობილი, რომ 100-მდე წვალია შიგნით. ხო და ეს ბოლტებზე უყვანა რა, ეგ შურუპებს და მარჩანა. რენტგენში და კარგად აობა რა. ახლა 20-დან ივნისიდან იმასკენ გუნდთან ერთად და მანამდე არ ვისწავლე. არა და რა კაი ფორმაში იყო მაგის დედა გულიმწყდელი ყველაზე უფრო. ო ეგ არც. კარგად, კიბში რომ მიდიოდნენ სამი დღით ადრე მოტყდა კიდე. წარმოიდგინე. ძალიან ცუდი რა ეს უიღბლობა არ იყოს კაროჩე. არ დაეცემა ახლა ვუფრთხილდე რა შეიძლება აი ახლა ბურთი არაფერი კიდე არ დაეცემა. ძალიან ძნელია მაგის უფრთხილება. მაგია მერე ფსიქოლოგიურად რომ განგრევს. ახლა უფრო ამ იმამდე ახლა სანამ არ ჩამოყალიბდება კარგად. ისე კარგად მიეცო შეღორწება და ყველაფერი. აუ გუშინ ფოთმა რა ფერ წააგო მაგის დედა. არ მითხარ კაროჩე. ბოლო წუთზე ბიჭო რა ნერვებზე მევიშარე მაგის დედა. მოუტყავს. აბა აბუაშვილმა ბიჭო რა ქნა ჩემი თავზე გადავგდე ვერ გამოზომა ზედა შემახმარტყეს. საცოდაობა იყო. ნუ უყურე მაგ თამაშს. ტურბები ვაფერ თავში არა არის, აფერ არაფერ თავში არა ბიჭო, ვაფშე აზრზე არა ტურბები ბიჭო. არა და რა მაგარი ფეხბურთელები ყავს. აბა რა მაგარი ფეხბურთელები და რა ფული აყვენ. იმ ნორვეგიელი რომ 90 რამდენი ფული. შეიძლება ხო რო უყურო? რა ვიცი და ვიტანჯი თვითონ უდგები სიცხე დაჟე. ოი არის რა. დაჟე ისე დავდგები უყურე. დავწიო აი და ერთად ავდგებ მაშ. რა. მე დაჟე. მოსო ვერ ხედავ იქ რა. ოჩა. მეტი გოგიჩა. ერთი ბიჭო, ერთი ბიჭო. ერთი თემურა ბიჭო. ის ჩაიშორე მარჯვნივ მაგათ გარბის. აბა, ისტრიბიწები. ცოტა ფიზიკას მოუმატებს და აგე საჩქები უნებინ თვალზე თუ რა. შეხე 11 ვარ. 11-ის იმას მე რაც აჩქები ვითუბნებიან თვალზე. ცხვირზე უბნებიან ყველას იგე რა კი რა სულ თქვის გასა. აი რა მეიგონენ აი ხა. აი ადრე იყო და არა აგ ეს ძველი ამბავია თქვენ გაგებული. არა ახლა ისე რომ შემევიდა. რატო სუნთქვის თემაში ვიდრე? ამაზე ებნება ელასტიკითა ესა პლასტერი და ცხვირზე მოკლე. პერიას რო ებნია აჩქები. პერი გეგონება ცხვირზე მოკლე აჩქები. მაგი რო სუნთქვას აძრიანებდეს. არა რაღაცა შეიძლება ეტყობა თორე. ვინა ხო არ გეიგე? იგე? რა, კარგად ითამაშეთ, ხო? მიდი ვარ. ბიჭო! ბიჭო! ობა! აი ოჩა, ოჩა. ბიჭო ხო არ გეყოლება? ნაცვალი, აი არის. არა, იგე, თქვენი სპორტი მოხდა. შარაშენიძე. იმას თამაშები ხო? რაღაც შუალედში. აი შე არის. მაგარ არის. მიჩადო და ყურადღება! სკოლის კარში ბურთი გაიტანა თეიმურაზ შარაშენიძემ, ნომერი 22. ეს შეაგდებს გოლს. გოლს რომ შეაგდებს, 20 აგი გოგიჩაიშვილი. დავით გოგიჩაიშვილია ბიჭო. აბა თავიდან ბიჭო აქ შევდნენ უნდა. არა, ახლა უმატებს. არა, საერთოდ. აი იმერია ბიჭო და ორი თოლი ვერ გახდა. რაები ხდება და? ბერია ბიჭია. ბოლო შეხედე. 42-ზე, 53-ზე, 45-ზე და 45 პლუს 1 გასული გოლები. თორში წინა რა არის? ისინი ხარ ხო არ იშლება. არა. სწორად იმაში. ხო. ავად რაფერი რა. მომის ამ ლიგაში თუ ზედა ამ ლიგაში. აი უკან! აზერბაიჯანული დაცვა სასაფორში პირველ 15 წუთში გევიდა 4 გოლი და პირველ 15 წუთში. ხო. რა გოლები და წაპი. მიდი. არა. უღურე! აი ბიჭი. ბიჭო, კაია, მეტი რა გინდა? არა ბიჭო რა შვები. შენ წინა ნაჭი. წინა? არა ვერ. ნდე გამიგვეთავს. იგი რამე ხაშური. ხაშური. აი მოგება აი მოგება იმირობის მექვსქულიანი მოგება აქედან რამდენი გუნდი გადავიდა? სამი. ხაშური უეჭველი გასაფსერი გუნდია. ასვლა გატადი! არა ბიჭო. მგონია ახლა ახლა. გადაიწყო მეორე ტაიმი, ერთი რო ვიწვევთ ეგ. ლუკა, ლუკა, ლუკა! ხანი ვერ უტევს, ხანი ვინ უტევს და რა ვიცი, არის რა. ჯერე ვერ იტყვი ვინმე იგებსო ვერ იტყვი რა მოგითამაში. რა იყო არა? კი. არ ვაძე მე რა. კარგი ბიჭო. იქეთ იყო, იქეთ. აი ტუსიკი მოქაჩა. რა დროი თავი? რომ არ შემოახია. თვითონ ერთი ფორმატი იღუპებოდა. მაში გავასწორო, მაში გავასწორო! ესე არის რა, ძალიან ცუდ სიტუაციაში. კაცი როგორც ყოველთვის. გაგრა თამაშობს ხო დღეს? ეს გაგრა თამაშობს გარეშე. ჰოლანდია! და ბათუმი იგი. თელავი კი არა, ქვია. თელავი ბათუმი ხო? ბათუმი. რომელზეა? მე 9-ზე ვარ, უყურებ არ თამაშს? რა ეს 47-ზე. ვაფშე არ მინახია ერთი თამაში. 47-ზე კი, ამ და ხანდახან კინოები და 47 არხი რა იგია? სპორტული ისაა, ქართული ისაა რა ვიცი. პირველი არხის ის ხო არ სპორტი? შეიძლება 47-ზე არის არ ვიცი, მე პირდაპირ რეპორტაჟია. მე ვერ ვიჭერ მაგას. აიგე, აიგე! ხა? ხო, კინოს გავყოლო აზერბაიჯანული რა. საგამოძრა. ოუ. 7 ნომერია, ბიჭო, რა კეთად წავიგზავნე. არა, იგი 8 ნომერია რა ცუდი. ბიჭო, ფაიდა! წადი! დაცვა აზერბაიჯანული ყავს. 4 და 5. არა, კარგი. დავაი. მიდი გოგიშ, ბიაძა. არ წყნი. ცოტა შეგენაცვალე, აი. ცოტა მაგარი ნომერი. მე მგონა თუ არ სექციები არა, საქციები თუ არ კარგი არა, არ მინდა, არ მინდა. ბიჭო! აქანი გათამაშეს, იგი აი და მაშინ რომ თამაში, მაშინ რომ თამაში პირლო იყოს პასის მომცემელი. კი, პირლო? არა, მოგლავდე რა. სიქციები და არა. ბიჭო, აჯახია! აჯახია! ხო. ის მიგია 4-0. ამე ხო, 4-0 ხო? ვის ეთამაშა? ბიჭო! გუნადია 14 წლამდელი ჩვენ. შიაგო იმერეთი. აი, თორნიკეს კლასელები სად არიან ვაფშე რომ იყვნენ ბოლო? თორნიკეს კლასელები. ჩემ ბაბანას კლასელები ხო ეს ბიჭი თბილისში წევიდა. დაცულია. კი, თბილისში არის. ბიჭო, ბაჯა! არ გაკარგოთ ეს! ცოტა ვინ დადგა და დადგა იმას კარებში. ვინ? ოტის მიკარე რა იყო, დანერვებული ქონდა თავი. ხო, იგი ბიჭო, მაგარი მეკარე. კლასი რომ აქვს, კლასი, აი ბიჭო, აი, იმა დანერვებული ქონდა შინამომართული. მოუშვენ? ეგ არ ვი? მეც პირველ გუნდში დადგა? აბა, აი ბოლო თამაშები. რასა? აბა რა. იგი კოტლი არ არის, ხო როგორ წასულა? არა ბიჭო, არა ისა. ხო, კოტლი არ აქვს ჯობრის ახლა. მიდი, მიდი! არა. არა, ბიჭო, არა, მართლა. იმ მაგას მეკარე, მაიყურე ერთს ნამდენ ადრე. ქოჩი რო? ხო, ქოჩი. ვინ არის? გულის კილია. გულის კილი. გულის კილი. აი, ნაკრებში იყო ბიჭო, ახალგაზრდა 18 წლიან თუ 21 წლამდე ლიფში იყო, 21 წლამდე. დინამოში იყო მაგი და ნუ დაანება თავ. დაანება თავ, გასუფთა კაროჩე და მერე რაღაც ლეკა ჯუბას. მე ასე და ასე, მე დეცო დეიცო და დეიცო და დეიცო დეიცო. ოფცირად ხონია. შენ რაღაცა რა არა, მონაცემები აქვს, აშკარა. ხო, რა კაი მიგიაო კაროჩე, თუ დამიჯერებსო დადგებაო და კიდე. რვაა, რაღაც კი. მე დააგვიანა, მერე გამევიდი. 24 წლის მგონი. არა, სიდონა ბიჭო! კაცო, იცი ეს? აი ჩვენ რატო მამედოვი, მამედოვი. მამედოვი ქართულად ვინ მამედოვი? ჩვენთან რო იყო? იგი რა ერთი ვინ მამედოვი? ერთი ნომერი იყო იგი მართალია? არა, მე ცვნებზე გეუბნები. ცვნებზე. მე რიგია. არა. რამიზა ხუთი ნომერი იყო. იმიზა ისე ნუ არამეგრულად ბრძოლდა. არა, ძმა, ჩვენ ჩამოიტარს. ღოღაძე. ღოღაძე. ღოღაძე რა მართლა ღოღაძე. კაცო, აი მთელი ჯოხეთში ღოღაძე რა, მამულა. სამე იყო, სად მიეგე გეხსნება კაცი, იახა რომ ჩამოვა. აბა შენ ამ დამურჩე ჩამოვედი. მაშინ რო იმის ბიჭი გია. ბიჭო! გააგორე, დაიჭირნენ! არ არის მზად, არა! ის რამიზე ცენტრალური მცველი იყო რა, მამედოვი? ხო, არა, ცენტრალური არა. მარჯვენა მცველი. მარჯვენა მცველი მარჯვენა მცველი. ერთ ზმორებზე იყო, მე რომ მივედი გუნდში მარტო მერე წევიდა რა. ძალიან ადრე წევიდა. ჯინჯარაძე კაცო, ჯინჯარაძე. მეზორა? რა დამავიწყებს იმას იმის გულისა გამწარებული ვიყავ. სამალიოთი. თვითმფრინავში ეждებოდა ბილეთები უნდა კომბინაციები მატარებლით თუ ჩაესა. და იმ დროს დემთხოვოდა რომ უნდა რომ ჩაფრინდო, ჩაფრინდებ, მაგით უნდა ყოფილიყო. ის მელოტრი იყო სამი მაგარი იყო. ხო, ენის და პენალი, მე ვერტოლიოტი მოფრინავდა, გესმის? ოპა, ოპა. ხო და დაინტერესა ვერტოლიოტს რას იზამს და იტრიალა, იტრიალა სადაც დაარტყა, ხო და აღო თემო! ოღონდ აქედან ყვირილი არ შეიძლება ბატონებო. აქედან ყვირილისა ერთი კაცი ისე დამენდურა გამარჯვებას ვინაიმე იქნებს თავს. კი. არა. ხელას ბიჭო მეორე უნდა, რო უნდა. კოტი, კოტი! თამაშობს გუნდი, ნუ ძალიან ამასაც უნდა ითამაშა რა. არვა მიმართულება უნდა იყოს. ტალანტი ხო უნდა ცოტა და ჩვენი პრობლემა არის შრომა არ მოყვარს რა. შემდეგ ეს არის რომ ახლანდელი თაობა გვაქვს. მიზანი შეგება მიდათუნდებიან ყველაფერი. რატო იცი ფსიქოლოგიური ქენა მაქვს. რაღაცა ანუ ყველაფერი იმიტომ რომ არაფერი აღარ არსებობს რაღაცა. დრო არ აქვს, მაგ დრო. მე იტყობს ის ტელეფონით ყველაფერს და ხო რა. ადრე სად იყო? ადრე რა იყო? მე იტყობს ეგრევე კომპიუტერია. მე იტყობს. არა ბიჭო, ადრე გავიწვიე და ღამე სტადიონზე ვიყავი. ნიკა წულუკიძე წამყვანი იყო და ძალიან პირველ ანუ ჩვენ ბავშვობაში ახალწლის ველოდებოდი თუ დაუშვათ რაღაცა იმას რა ქვია საჩუქარს და ახლა ბავშვს მივუტან რაღაცა არც უხარია. არა. ანუ იმდენად სიხარულს ვერ გამოხარ. ჩემ შვილიშვილს ბუცები გამეიტანა. მსოფლიო ჩემპიონატზე თუ ესმებოდნენ იმფერი ბუცები. ხო. ახლა ერთი ვიღაცა მაჩუქა, მეორე ვიღაცა შვილიშვილი. მაბო ა ბუცი არ თამაშობს ფეხბურთის თამაში არ იცის მანამ უმცროსმა. მაგრამ უნდა ითამაშოს და დარგის აგია რომ იკლებს, კაია. მონდომება ხომ აქ რა გინდა? მიდი ცოტა. არაფერი არის. დედაჩემმა ჩამომიტანა არა მოსკოვიდან FIFA-ს ბურთი რო იყო, ის იყო უნიკალური ბურთი რა. ეგ ბურთი მე არ ვიცი ახლა სალამაზო ბურთია მაგარია, მაგრამ ის მაშინ იყო ხო და ხო ვიცოდი რომ ჩამოქონდა. ხო ვიცოდი რომ ჩამოძილი და რომ ჯერ ჭიჭკათა ვეხოთ. ერთი წალი ბურთი მაგ განაცვალი კილო იკრაში. მე მაგალითად ბიძაჩემი მეუბნებოდა მაშინ მანქანებზე ჯობდნენ მაგას და 10 სამ ჩვეულებრივ ბურთს მოხსენდა ბაჩუკი არ გიო. არა მაგარ შევედით ზმორებზე იმაში. კაზეთში სანატორიუმის დირექტორთან რომ მივედი, ბურთი მქონდა და ყველას ხელწერა ვიცოდი, ახლა ფეხბურთელებს და ყველას არ ვაწერიებდი, მე ვაწერდი ხელს, გვარებს ვწერდი უფრო სწორად და გურიას ის მოგიტანეთ საჩუქრად მეთქი, მაშინ გურიასთვის მეც მას საჩუქარიო მითხრა, გააღოს მაცივარი. გამეიტანა რკინის ყოლო შემში იყო ასე, ისეთ რეზინა ქონდა შემოკრული, შავი ხის და აგვიპუნტენ. ბიჭუნთაში აგვიპუნტა გამსვენებლები. დადე პენალი ვილი. ვერ გარისკა. მე ნუ გაეხადა ასე მოხოვლილი მას. შანო! შანო! ის უმაღლეს ხარეს ის რა იყო. გამსვენებლები აგვიპუნტენ, ჩვენ ჭამდით აღა ბიჭები ჭამდნენ და ისინიც და იგე და ჩვენ რუსები ხო იცი? ხეთი გრუზინი. მერე უხსნიდნენ, აი გუნდია და იგი რომ წამოწოლილიყო, აგენი მოდიოდნენ რაფერი იცი. ვარჯიშები ტარდებოდა მეფრინველობის ფაბრიკის სტადიონზე. ტალახი იყო მურთაზა მანქანა მინდა კაია აი ეს. მოსამზადებელი მურთაზასთან იყო უბედურობა. მეორე გოლი გვინდა ახლა მეორე გვინდა. და დააწყნარებს ხო. ქალდაჯერებას მიცემს. ეგ არ ჩასულ რა. მიცელი იყო აშკარად. რაფერი გუნდი არ ყოფილა ეგრე რა ის. არა ხუთი კაცი მაგრია მას და ხუთი რო? ხო, მაგრამ ამას რო ვკითხე, იმედაშვილი არ მევიდა მე რა შეიძლება იტყვება ხუთი არა აი აქ. ზაპასში ისე არ ყავს ხალხი რა. ზაპასში არ ყავს ხო, სამი კაცი ყავს. და ჩვენებს? მიგენს ფუტბოლია ბიჭო, ვიღაცა მაგა არის, იამალს ეძახიან. ვის? ხაშურს. ხაშური კი არის გუნდი. რომელ ადგილზეა ხაშური? პირაზეა. და თასზე დამტრეულა. გეკვი სამარცხვინო ამბავი გვჭირს, სამარცხვინო მეოთხე ლიგაში რა უნდა გურიას მაგის დედა ბადო. წელს გადაღვეთ მაგერაში. ეთქობა ყოჭებში გვინდა გადაცვლა. მი არა, ბიჭო, შარვა. რა, ბიჭო, ჩაწოლი ნუ დაწყდი, ცოტა ძალა მიატანე ხო რა და გააჩერებ. არა, უნდა გამოცდილება და გამოცდილება რა ქნა ეს. წადი რა. რა ქნას? დამოაღერე დავადიჯე. ამას ზაზა იაგეშებს, ანჩელოტის უძახის. ისე ფეხბურთის ფედერაციის წიგნი კი ანჩელოტების წიგნია. ანჩელოტი კემის. ბიჭო, რამე შეცდომა არ მინდა. იკავა! იკავა! ბატონო დათო, მე ახლა ვარ თამაშზე ხო და ხვალ რო მოვიდე მე ხელდაგან შეხდეთ ერთმანეთს და მოვილაპარაკოთ გვიან. კაცი ზამის მარი არ ამასობს. ვისი? ლანჩხუთში თამაშობდა წინ. ბიჭო, ხო რა გადაართო. ხო. გაცი და სად არის საჭირო მისადგომი აბა? ეს არის დათო რუხაძე. აბა მოღვა. გამოგვიეძიება ვიცი 200 პაიგენი ქონდა და მანქანა გამფივლდება. რა რამოდენიმე ორ გამტირებო რა, ეგრევე ერთი წრე თუ რაღაც ვეკები რომ მოკლედ რთულია. და ქუთაისის დანა ეგრევე სამხრეთით რომ მაგარი და მოგი და ეგრევე. კარგი. კი. ესე ეგ არ არის რა ხო, მანქანა რომ უნდა მოვეცე, ეს კაცი რა მაინც მოგვიყვება მანქანა. რა რა დადაპირებია. რა ბევრ წამში გადმოვა. ჰავა სიცხეა, ვერ ვიდები პირველ ტაიმში ძალიან სიცხეა. ოპა. ე ბიჭო, მე შენ ადგილზე რას ფაფხურობ განი? აუ! ბიჭო, განაირად რაღაცა რა შომა მე? ასე არ ვარ. არა, არ მინდა, რა, არა, დაჯდომა არ მინდა. ამაო დაჯექი უდობია. როგორ? აქ გიშლი ხელს? არა, საფერო იყო, არა, დაჯექი უდობია. აქ დამოწიე და. არა, შენ ესე მადლობა. იღა, არა, იღა, იღა. ზემო! ზემო! ნელა, ნელა. ჩამო შენ კაცო. ჩამო! ამოდი! არა! შენ ჩემო გამო მართლა. არა, კაკაჩა შეგიძლია, ან მე. კაკაჩა, კაკაჩა. წოდია. მოდი აბა იქ თამაშ! მოდი ამის მიშინია რაღაც ესე მართლა სიუნება, ძალიან პასიურად თამაშობ რა, ვაფშე არ მიდის გოლი. ეირიან გაცხადია. ამის მეშინია სტარიკული ის. მოდი ბიჭო შუაში, ე! კი, დროზე. არი ბიჭო რა არის ეს? აშკარად მოვივა და ხახა და ჩამო. ჩამო. თამაშობს ნორვეგიას, მე მოვა ლანჩხუთში მოვა. სახლში ყველა ვერ ეჩვენება. რომ ხალხი მე იგებ უფრო მეტი მოვა. დავილაპარაკ დღეს. თამაშებით მერე მაპრილში და ხო. რთული თუ რა მინდა, და რთული. ვხვდებით სახლში. სამას თუ მოვუგეთ, ან კეცას თუ მოვუგოთ სახლში. კი. ოზურგეთები მე ძალიან მძიმე თამაში. ვარგა ოზურგეთები. კი, ბოლო არ მოგვია. გასვლა გვაქვს კუნალში? არა, სახლში. ბიჭო, 2 საათია, ოზურგეთები იესთავენ პირს, ვითა და ჩვენ ყლეებივით ვარბინი. მაინც. რა დარბი ვარ, ექვსი კაცში ვითამაშები ბიჭო. წყალი შეგიძლია დალიოთ შემოიწვიო. რანაირად წავართო ერთ წყალში ბიჭო. რანაირად წავართო. ჩვენ საჯარიმოში ვდგახართ. აი, ეხლა თამაში. გუბრი შეხედა გამოვიდნენ სტადიონიდან. არ განეცადა. მოვედით ბიჭებო. ასე რომ რა მივიღე თამაშზე. გაგეცეთ ასეთი ისე და 24 გრადუსი იყო ტემპერატურა. ყოჩა, ყოჩა. მიდი გოგის. კარგია, კარგია. არა. რა პასია რა. რა 7 ნომერი რა კეთილია. ოჯოია ზედამე. ყოჩა, ყოჩა, ყოჩა. ნიკამა! დაექცე გუნდი! ეტყვილა, ანუ საქმეოდ ვერ ისე ეტყობა მაქსიმალურად არა გაფრთხილებული რაც შეიძლება ნაკლები თვითმებარამდე იქნება. ერთი მედალი მორადე მე მე. გოლია ბიჭო. ყოჩა, მიდი ბიჭო. ბიჭო, მიდი, გოგიჩა. აქეთ ვინაა? აქეთ ვინაა? შედი მანო დროზე რა, ეს ხო ხედავ? ყველა კაი პასების მისცა გოგიჩა, ეხლა უნდა გამეყენებია იმას. სწორად. აი რო და დამიდი ჩემ წოდებს. ადგილზე კი ხო არ მოგივა ბურთი, შენ უნდა იბრძოლო ბურთი. ისევ, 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 ისევ! ასე. სწრებაზე უნდა იყო ყოველთვის. აბა რა, ისევ, ისევ! რა ამ დროს რა იყო ეს ორი კაცი რო ყოფილიყო უკეთესი იყო, შეიბენდა ყველა პოზიციაზე დაიკავებდი რა. ის საბლატაოს არა. ბოლო-ბოლო ნაჭხუთის გურია სახელი. არა, ზარა სახელი თუ არ გამეიყენე. ეხლა ღული მეიმედება. მაგი თამაშობს ძალიან აპასნად, აი ჩვენი სამი. ხო. ძალიან აპასნად და ი ჭღმაია. ჭღმაია, ის საშიშია სტადიონზე. შეიძლება ვერ ასე. ძალიან საშიშია, ძალიან. ფეხები წითელი ისე მიიღოს. რომ გაგიძირდეს. ორი ტიპია ეტყობას. ჯანაშვილი შვილი ამბობდა თავდამსხმელი იყო ყველგან. ხო? არა. ბიჭო, არა ბიჭო. მუშინი გამაქვს მოთამაშებია, რა ქვია. მუშინი გაქვს მოთამაშეები და თანაც თავდამსხმელი. რამდენი დღისაა? არ ვიცი, არ მეგონს რა აი იქნება დატრითი. ორი ვიყავი ერთი. ბიჭო, მიდი! ტატი! აი აქ არა, ბიჭო, არ მოვცემ, ხა გავიმარჯვებ. გამოიგე! მიანე რა! მოვიდა! ეხ, მანია. ორია ახლა რა. ჩამაწე დაწვა, ორია მაია. რამდენი დარჩა დრო? რო ორი წუთი. არის ორი წუთი. მეტი. მეტია. ხო, ხუთი წუთი. ხუთი წუთია. რა რა ხდება ხო არ იცი. მაგრამ ზეტაფონი იგებს ტრიადის და დარჩენი რო ნოლაა. ეს ჩვენ არაფერი ხო? ვიცი, ალგეთი არის ჩვენი ალგეთია ჩვენი კონკურენტი. აი. და ალგეთს უგებს ზესტაფონი, მერე კაია ხო ჩვენთვის? მაგრამ 60 წუთში რამდენი გოლი შეაგდენ, რა ვერ ხვდებები. მესამეზე, მეხუთეზე, მეთერთმეტეზე და მეთხვუთმეტეზე რა. კი, ვისლები ნახე რა ამბავია. ვისლები არის დავალად. ოთხია უკვე. ჯიგრებისა 15 წავა. ამოიწიე! ჩახა, ავი დაუბრუნდო თამაშს. უგანძღებით, ე! შევიწროთ, ე! კარგია. ალო. კი. ვიგებთ ერთი დროს. სამი დროლი არ იქნება, ერთი დროლი ვიგებთ. აა. კაი, კაი. ყველა ნერვიულობს? არაფერი კაია რა, წინასწარ თქვა. ბარსელონა იმის თამაში იქნებაო. ლალი, ბარსელონა რეალი იმის თამაშები მინ არის თუ რა? ამჟამად ვთქევართ. ვიცი, ამაზე ჭობა რა. ერთ ხუთი და ყველა ბარსელონა დაუჯერდა და აი ფეხბურთს თამაშ სტოიჩკოვი და ეგ თამაშობდა და რაცელი ერთი ცოტი გოლი წვრად. და გავში გაგებაში ფეხბურთი არ ევასება და საცე მე ვიდო ვილოსპედი გიერ და ეხლა ხალხი რო ლაპარაკობს ენეებებოდა რაიო რა ეს რა ლაპარაკობთ რა დიდი ვანიკო რაც მე იგებ მე მგონი. რა ხარ ბიჭო? ოჩა. ო პენალია პენალია პენალი იყო შენ. მეტი რა უნდა იყოს? პენალი არ იყო. ა უბიზგა ხელი. უბიზგა ხელი უბიზგა ბიჭო. რა პენალი არ იყო? რა შვები ბიჭო რა? სისხლილია შეთავგასიებული. სუფთა პენალია. ხელი იქ ასე ორივე ხელი. ხო მაგრამ რა ბიჭო, უბიზგა დააქციე. ბიჭო ვერ ასწრებდა. ხო და არავინ არ ხდება ჩვენ რა ბიჭო რა ბარსელონა ის ფინალიაო და და რომელია მაგარივე გითხრა ბარსელონა რა უთხარი და ამ დროს ხო დაფერუჯები ოთხი დროს მე ფინალი და დაიწყო როგორც და წევიდა. მაშინ შუქი და არ იყო და ჩემთან უყურებ რა კაროჩე. აი რომელი 20 იმას ა ვინმე არ მიიყვანო და მერე რაღაცა ქობულეთი ისვა ჩელესი. უნდა იქნენ რაღაცა რაღაც ლაპარაკობდნენ მათ. შარა 7 გადათვალე. არა და კარგად იყო სიმღერა, ხო? ისე შუნდა ცხოვრებას აი და აბა აბა დავდგე, ვერც იქით, ვერც აქეთ, იქედან დავდგე. ეს მამა ანდრეასთან რომ მოვხმო. ესეთი ცხება ჩამიტარე უმთხოვაში ისეთი ცხება ჩაუტარე. ეგ. რა, ნუ ახლა წინა ნახვაზე რო ვიყავი იმასთან შედარებით უკეთესად მომაჩვენე. რომ თითქოს კაი პროგრესი ქონდა ხო, ამიტომ რო ხდება ის გუნდების ამბავში. თან რაღაც გული აქვს ხო, გულის ამბავზეც უნდა ყურადღება. ხო და ცოტა გატეხილია რაღაცნაირად. ძალიან შეშინებული. ხო, გატეხილია. ძალიან მაგრად ინერვიულობა. ვიცი, ხო. ეს ამბავია ძალიან. ჩვენ მაგაზე ვიარეთ და პატარა ყველა ინსტანციაში არაფერი არ გამოვიტანე. არა, რამოდენიმე ამას ამბობ? იცის. ხო. ეს იყო რაღაცა მისთვის. ხო. იცით რა ნაწოლები აქვს იმ მიწასთან დაკავშირებით. ხო, ძნელია ასე რა ის დროზე მას ჰქონდა საკრებულოში ვიყავი და ეს ყიდავი მიწა იყო გადაწყვეტილი ორივე 11 წუთი რჩება ძე. გავინაწილეთ და მერე მამამ შეისყიდა, შეაღობინა, იწვალა, ისე შენაკრები ფულით გვაქვს რა ახლა სად გავის მაგის მაშინ? ძალიან მაგრად განიცადა. კი, ძალიან ცუდად მოვექცე. ხო, ვიცი. დედამ მელაპარაკა ხო ძალიან ნერვიულად რაღაცა. ძალიან. აბა, ნო. აი კაი სტადიონი. ძალიან რთულია ამდენი წვალების მერე აბა. არა, ბაშ. არა, ბაშა. კი რომელია ცოტა კაი სტადიონია. იქან წავარდი, ახაშური? არა, ბიჭო, აი ან სხვა ან ან იგი. განმოხურში ამ ლიგებს ყველაზე კარგი მინდორ. მინდორი რასაც ქვია და ხელოვნური ანა რომელ ადგილზეა? შუაშია. მაგარ ამბავში არის. ხო. მოდი! ექში მოდი, მოდი! ოჩა, ოჩა, ოჩა. ოჩა, ბრძოლა. აი, მიეცა, ეგეს მიეცა საყვირალი, გენაცვალე. მე იქ არის რა. იქ არის რატო ახლა იქ ეს ყვითელი არ უნდა და წითელი. ხო, აბა გააგდე მოზამო. აბა ყვითელზე მე იტყოს. ნული არის? ნული არის? არ ვიცი, იგი დაღობილა. ორივე ცოტა მოყანყალებულია და რა ვიცი. ნული, ნული. ნული ქალაქი. არა, ეტყობა, იქიდან. აი ჩემს იმაზე მეტი ხმაი აქვს. რეგალია, რეგალია. ყველა თამაშის ოქმი აქვს. რატო? არ ვიცი. აგროვებს. სტატისტიკოსია. სახლში მაგითხავს ხანდახან თუ იგენი რო იყვნენ, იქით ვერ იდაე რო გავიდნენ. ადრია უკან! არა კაცო მაღალი და ეს რო იყო. ქუჩი პეღაიდა. ისას იქეთ მიეცა უნდა. ოპა, ორი კაცია ბიჭო! ო შეგენაცვალე. ქაჯია რა, ახლა ბიჭო. ვინ ვაცალე? კალათი ხო არა, ავი ვაცალე. დააპაუზე და ჩამოვარდე და. დოქტორ, მოუმატე. დიდი აჩქარებები გამიკეთე. მთელი ყურე. მეორე მაგარი შარშია აქედან. პატარა სპრინტები გიჭირდება, სპრინტი. მე ჯურჯული. მოდი საერთოდ. გუსი თამაშობ ფეხბურთს? ხო, არც ნახევარი. ხო, ხანდახან. მე ძალბაში თამაშობ? ყურადღება, სკოლის შემადგენლობაში ცვლილება სლავა პაპავას ნომერი 14-ის ნაცვლად მე-17 ნომრით თამაშობს რუსლან ჯინჯარია. ხელოვნური ბიჭებია ხო არა? არა, ხელოვნური ძლიერ. მე არ ვარ იმბალავი. ირას ვიდრე ფეხები ვერ გამყიდე. კრედიტი იგი არის. მე ფოტები და რა კარგად აკეთებ მაგრამ. ის ხელოვნური ძნია. მაგრამ აი ბეტონზეა და ხო, აი კი აქ ხო. რამდენი წუთია ესე ჭრიში? 94. აქ არის რა გოლთაცვენაა შეხედე 4-3 4-2. აი ჩინური მაგუზია მგონი ეს. აგენი ჩემპიონატი ხო? სანამ მაჭახელას ვერ უგებს აბიძა და ვაძე. ვერ უგებს ხო, არა ავიღს არა ეს რაში მალე მაჭახელა ვაფშე მტარია. ხო, არა, სანამ ფერი გუნდი არა არის. სანა ჩიბათან არ იყო? ხო. შაშა ე, შო. რა. იმედა რა. ე აი მოუმატე. ხა. დოქტორს დღეს მართლა ეგ არ მყავს რა. რამდენი ანი დისკვალიფიკაცია მისცენ იმას? ვის? შენ მე რა? იმას განაცხადში არის დისკვალიფიკაცია რო ქონდეს არ ხო, იქნება. განაცხადში არის. მხედელი. უბრალოდ არ ვარჯიშობს. კი. არ დავანებე თავი და ქალებში ხო? ტაკანიც და იქ. არ უყურს აუ მეორე მეკარე? რა ახლა ახლა გაგირები რო გამოვა. კელხანოჩიევი თუ როგორ არის ეს ბიჭი? კელხანო. ერთი სიტყვა მოყავს მარტო. სამი თამაში. ნამდვილად? ჯონიძე. ჯონიძე იქნება ოთხზე რა კუძი. იცი, აი კუძი ხო და იმაზე მოდი ბიჭო, მიდი, შეეშალა, მიდი ბიჭო. ოპა, თავი! ახ, არა, ჩემი კაი რა. ნურა! ნურა! კუთხურია რა, ო, იქ ღერის. კელხანოჩიევი. არა გიქეცია. 15 შეცვალა? ვანო შეცვალა. ამას არ ჩუმის? დაუშვი, დაუშვი! ყურადღება, გურიას შემადგენლობაში ცვლილება. ვანო წიროსანის ნომერი 15-ის ნაცვლად მე-19 ნომრით თამაშობს დავით კირხანოჩიევი. არ გადაგიხედე რა საყურველს. კი, კი იყავ, იყავ, ტადი კი! ერთი შეიგდე, მიეცი. კარგია, კარგი, კარგია, მარცხნივ! ზურა, ზურა, ზურა. რა შენ უნდა შესული? ჯერ არა? შესვლა გაკეთებულია, 24 გამოუშვით რა. ძირითადი ამი არა ჯერ. ერთი ხუთია ჯერ. ექვსი ემატება. აი მოვიდა. ყურადღება, გორიას შემადგენლობაში ცვლილება თეიმურაზ ყერაშენიძის ნომერი 22-ის ნაცვლად მეხუთე ნომრით თამაშობს თეიმურაზ ლომაძე. დავიღუპე ბიჭო. ჩამოვიდა. აი ამის ბრალი იყო, სხვამას ბრალი იყო. ხო, ბიჭო, ვერ გამოიტანა. ბიჭო, დავრჩით. ნუ ფეხი ისეთ კი ვარ, რომ. მეტი შეყვანე არის მქონე? გადასხადში არის? მე შეცვლის. სამი თუ არა, აგეთო. ხუთი ხო? ხუთი რო სამი არა დგას. შეჩერების. შეჩერება იყო? ხო. ამეშვა აგერ ერთად. ვითომ დროზე. ხო ითამაშობენ, აი ბიძგებო მაგარ იციან. არა, ბიჭო, დაიცი. იყო? გადი ბიჭო, ე! პირველი ბურთი ყურად გადი, პირველი! ღია. ჩამოდები რა! აი ჯარიმა. ზუსტის ბურთის მოსვლა. არ მქონდა. 30 გააჩნია რა, 25. ბიჭო, ერთი რაღაცა ვერ დავიდე აქენის წინააღმდეგ. შენ ნუ მაკრიტიკებ მე ხო. შენ იმის ჯინი გაქვს, იმან ნუ ბურთი არ გეიტანოს. ვერ გააქვს თუ რა არ მინდა. ხაზი დავალაგო! აგერ ზუსტი ბურთი რო ის მოვა. რაღაცა სირბილი არ და ნუ დეესიეთა. გათამაშებას უყურე! ჟალი გათამაშება, ჟალი! გათამაშებას დააკიდე! რა შენ ამ? აი ჩხუბი ეს 21 2 100. ამ მშვიდად ავა. ტაბლოსკენ ვიყურებ. აი იშვიათი შემთხვევაა, გუნდის ორი მოთამაშე ერთმანეთში ჩხუბი და რომ განავთხილო. ისე ის. ბიჭო! მიდი, მიდი, ამასობაში. კარგია. მიდი. მოტრიალდე, რა ბიჭო ის. აბა გაშენ ამბობ, კაი კაცი, უფრო კაცი. ბიჭო, კარგია, დროზე ბიჭო. გამშვიდე ბიჭო, რა შარო? იმიტაცია ხომ უნდა გააკეთო სიჩქარეს. ხო, იმიტაცია ეპატიება. აი სულად დააყავს. ერთი თემურაევ დონიშნის ასე კარგი. სტენკას რო აკეთებდა მე და ერთი საათი ეწვა. შებრუნდა მსაჯელი და კაცია ღმერთზე ჩემი გოლი დააწვა. აი გოლია. მიდი სულ ერთი გაჭედე რა. ასე ერთიანობაში ნორმალური გამოვიდა, ხო? ო, შეაგდო, კოჩო. აი, რა მუთი იქ არის გასულა? ასე დაეცა რა. სულაც. მაგათ არის რო. ყურადღება! სკოლის კარში ბურთი გაიტანა ალექსანდრე სულაძემ, ნომერი 13. კოჩა, ბიჭებო, კარგია. კაცი არ ქალაქში შემოგვიდნენ მას და გადამშენა. გოლი კიდე არ გაგვიშვია. კოჩა. რა გინდა? მშვიდიერად არიან ბიჭები. მე ნამდვილად თამაშე გოლი არ გაგვიშვია. აუში, იარო. აი ვერაფერი. გამოვა! დინო! მიდი ახლა ვესაბი კიდე. აი ახლა. ბასკები არიან ბიჭო. მე მესამე დავიწყე. მიე პასი მიე ბიჭო! ბიჭო! პასი მიე ბიჭო! ჩემი აი, ახლა ამის მომსევლობა რა შეიძლება? არა, ბალონი იყო, კაროჩე, პროსტა ჩვენ გვინდოდა გაეტანო, გამეცხადებია. არა უნდა გეეტანა. გოლი გაიტანა, ჩემი სახელი და გვარი გაუმაცხადებიეთ ერთი მაცალი. აა, მაგის ყათე. არა, რომ რომ ყოფილიყო მოვლაბიდ. არა, პასი მიეცა. ასე რა რა გოლი იყო. აი დაუწერელი კანონია მაფრიზო ზეზიკა გოუგორე რა. აი შეაგდე და. რა ფერი შეეძლო ახლა გეეტანა რა. მარტივად გევიდოდა რა. რაც უნდა და ნახე რა ამბავი 4-3-ია ორი ანგარიშის. მაგეთი იგი 4-3-ია? ხო. ახლა მე დროი რა უკვე ერთი წუთი დარჩა დამატებულ. არ გევიდა დრო არა რა. ესე ყველა წაქცევა ხმოვანია ყველპერიელებს. კი. ეგ რო იყოს რა რა რა. სულად გამით ხაზი დავალაკო! ამთავრდა. კირა! დაამთავრე. ამთავრე. აბა სულ მოგებები რა წინ. აიხარე, აიხარე. ტონიჩკას გეეტანა. ზაპროსტა უნდა გასულ წინონ ზაპროსტა უნდა გასულ. გეეტანა ვანიჩკას გაიგე. ვანიჩკა ამას გეეტანა ბიჭო, არ პასი მიეცა. ეს უვარჯიშა თვითონ ჰა? ეს უვარჯიშა? კი. სად? ზუდრანია ივიფებდი, ზუდრანიას და იმან ავარჯიშა? მოდი სანდრო, სანდრო! ქვია? ქოჩარია? ქოჩარი, ხო. თუ იმის. ჩაირბინა! ბიჭო, ეს აი, ჩვენზე წინ რაფერ უნდა ეგდო ბიჭო. თამაში არ არის თამაში. არა, რატო? მებრძოლი გუნდია რა. კი, ვერ იყენებენ. ვერ აჩერებენ და ვერ იმას. სახლში მძიმე თამაში გიქნება. სახლში ყველას აღჩობენ რა. აბა მეგრელო არის. ცუდად არ პროსტო დაბოლოების იგი არ აქვს. ხო, მაგრამ მაგია მთავარი რა. მოძრავი არის. აბა პირველ ადგილზე რომ აი რომელი იყო, მაშინ პირველ ადგილზე იყო. იჩე რო ეთამაშეთ კაცი რო გავიგე. არა. იბერიაო თუ რაც ხარ. იბერია, იმას არ ჯობია. ხო, იგი ივან ვაფშე პატემივით იყო. ხაშურის კაი გუნდი ყავს რა იბერია. ერთი მაგარი გუნდი. ხო, ხაშურში რაღაცა ახალგაზრდა ბიჭი ყოლია მაგარიაო, სწრაფიაო, შავია მაგრამ. სამგე? არა, ბიჭო, ქართველია, მაგრამ იამალს უძახიან. აჭე წამოიღე, შეწვალეთ! აფთე თუ წამოიღო და აქ ლიგაში არ იქნება აი როცა. მეც იამალი რო გეიჩიტებს. მიიღო და შუჩო და ეგ იამალი რო გეიჩიტებს რა უცბად ახლა. მიმიდა. მას რა ფეხბურთელი იზრდება ბიჭო. ოპა. საჯი ცდილობს. მოჩა, მე შევყორე. შევყორე. ბიჭო, მიდი! სიმაღლე. ბიჭო. ცოტა ნელი ყოფილიყო უფრო მეტად გააზრებულად ჩააწვიდა ბიჭო. ადით უკვე მე! ესე სწრაფი იყო ბიჭები. კი, მაგარი. არა, ძლიერი ფეხები აქვს. ეს ასაგდებია! აი ბიჭო რა გაჩხურე. ბიჭო, ახლა ერთმანეთს მოჭურებიან ხო არ ასაგდებია. მათ ჩვეულებრივ დამნიშნელია რა ესე იგი. აი ორივეს ყვითელი. 20 და იგი რა იგია. არა, შეგიძლია გაატარო მაინც. არ სიტყვიერები. ეხლა არ მგონი ყვითელი 20-ს. 11 და 20. იცი ერთმანეთს ეჩხუბენ? კიდევ ეჩხუბება ბიჭო! აბა ისე როგორ ეს ვარჯიში ქონდა? რომელი? არა, შე. ძალიან. ახლა უშია ბუთს და იქნება რა. მე ახლა შევიდო და მერე ნახე აჭარა დაგენის და ოპა! ბიჭო! ვანიჩკა მამან შენს დააფსა. აი რაცხა ცუდად ე ვინ არა? ვინ არა დანდროიდე. პირველი და ნახევარი. 25. აი კოლიგიჩია ვი? კოლიგიჩი. ხო, 71 წელიწადია. აი ვიწყება. ეგ არის აფრინდება არავინ ნაშლავად რაღაცა დოოძახ ბოლო ფასადზე. და მოკვდი. ახლა უნდა რომ გაჩო. კი, გამოგაქცევს. კი, უნდა რა ყველაზე მაგრა ვიყავ, ვერ დამოწმობ. ხო? ყველაზე მაგრა ვიყავ. აი, აგებმა დაცხურნენ ერთმანეთს კაცო. შემოუშვი, მოვიდა დრო. რატო არ შემოუშვა მისი დრო აქვს ბიჭო, მისი დრო. რატო? აქ მისი რამოდენიმე წამი უნდა ეგრე. მაგიდას სუსტობის იმაზე. ბურთი რო გადმოაქცი რაღაც არის მისი იგი. კი მაგრამ გადამოვიდა. ხო და ე მეთქი უსწრა მერე შემოვიდიო ხო. გამოტოვე ჩანხო! შეცვალე! სამი ხარ. არაფერ, მიდი! მიდი! აუ! მოდი დოქტორ, დოქტორმა მაგრად მეიგროვა თამაში. აი აი ადგილი. ვერაფერი გლახას აგსარბენია იცი. ჩამატანი ხელში და ვერაფერია ირბინი. არა, ამის საქმე მაგია რა. ერთი ის ხო როგორ რა, წყალი და ჩამოდანი ისე. ისი რა ხელით უნდა აწყობს ერთი ის ორივე შიგნითაა შეუძლია დარჩეს. რომელი გუნდისა? ბოლო თამაშზე იყო. რომელი? შემოწი, შეგიძლია. არა, იმაზე ამოწრე. ტანკე, ტანკე, ბევრნი ვარ! შევიწროვდე! შევიწროვდე! პირველ გუნდზე, მამე! ყოჩა, თემო, ყოჩა! მგონი იგი შეაგდო. ვინ შეაგდო? არა შეაგდო. ვანიჩკა? გავაგიდე! რომელი? მერე, იმერი. ბიჭო, მაგარი რა, მაგარი. ყველა თორე იმის ბურთი იყო. ახლა რომ გიქნა, ხო, იბლანდა. ძალიან რა ბიჭო რა ფერი მიგიკითხონდა რა. არა, ახლაც ხოდი რო ქონოდა, კაროჩე შეიძლება მიესწრო. ხოდი რო იყო დამდა. ყვაი. აი, ახლა რა. ბიჭო. ჭკვიანული არ. ხოდი არ შეიძლება ქონდეს ადამიანს და ყიდა ხოდი მარტო ხოდი მინდოდა ახლა ჩვენ მეტი არ ხოდი არ ქონდეს გამიჯნელი. იქ კონდეს ი არა, აი ქონდეს იგი არა. ყველაფერი ოთხ ლიგაში ვინ იქნა რა. ყველაფერი რო ქონდეს და გაρα ჰიანი და იგერი ჰიანი და აი რომ არ დამიჯერა მაგის ბრალი. ეს იქნებოდა. ეს პერიოდი კარგად იყო, ხო? ვუშრობდით მოკლედ უკვე გამზადებული იყო და უარი არა, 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 რა არის 10 დღე მაგით რა როგორც ისე ვალაპარაკე და ბაზარი ახლა ვერ გავ არ მერე ამავიდა! უარი რატო? რა ვიცი ბიჭო 10 დღეა მაგით ხალხს რაღაც დროიდან გადაიადები. უჯარი. არა. მერე მითხრა რეზა ჩამართლა ხო რა იცი. ვერანაირად რომ ჩაგერდა არ გული არ მერე და მერე? მერავე მაგითხრა ორივე რომ მიგიქნა რა ვიცი მერავე მაგითხრა. ბაზარი არა და ჩემთან ერთად მასთან ერთად აწია და ურე ახლა დაურეკავ ბაზარი არა დაუშავდა. რატოია? შევხედოთო რა ფერი იქნებიო და მერე მე ვიცი რა გიშვა. რა მაშინ მაგას დაკვირვებას იგერი ქონდა. სად რო ხარ ხო და რა? შენ დაღუპე იღაცი წყალქვიანელი რომ იყო. ეს. ფეხი მოხვდა და? ოთხია, მაგრამ ასე ჭირდა მიდი შიფს მიდიოდა.